საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს წიგნის წარდგენას დაესწრო. წიგნი ასახავს მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გამორჩეული მოღვაწე საეკლესიო მწერლის ღირსი ალექსი სენაკელის ცხოვრებას. წიგნი გამოიცა კორნელი კეგელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და საპატრიარქოს ქართველოლოგიური კვლევითი ცენტრის მხარდაჭერით. Bam Alexis, ღვაწლი და მისი მოწაფეების ღვაწლი არის შესანიშნავი მაგალითი წმინდა მამების სწავლებასთან დაბრუნების, წმინდა მამებთან დაბრუნების. Და ამ მოვლენის თავისებურება ის გახლავთ, რომ მას ადგილი ჰქონდა ახალი ეპოქის წინ. Გასაბჭოების პერიოდის წინ, როდესაც დაიწყო საშინელი დევნა ეკლესიაზე, აი სწორედ ამ პერიოდში ღმერთმა მოვლინა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ეკლესიას, ესეთი ბუმბერაზი სულის, ნამდვილად ქრისტეს მიერი სულის დიდი მოღვაწეები, რომელთა მხრებზეც გადაიარა აი ამ დევნამ და ინებოს უფალმა, რომ მომავალშიც არ მოგვაკლოს ღმერთმა ესეთი დიდი სულის სულიერების მქონე ღვთისმსულიერი მოღვაწეები, რომელთა გარეშეც ეკლესიას ცხოვრება არ ძალუც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დღეს ჩვენთვის დიდი პატივია, რომ მისი აღმატებულება ბატონი პრემიერ-მინისტრი ჩვენთან ერთად ბრძანდება და ძალიან მინდა ვთხოვო რამდენიმე სიტყვით მიმართოს საზოგადოებას. მოგესალმებით მეუფე შიო. Მივესალმები მეუფეებს, მივესალმები სასულდაცის წევრებს, დურპას საზოგადოებას. მეუფე შიო, მე მინდა დაგიდასტურო ჩემი პატივის სემა და მადლიერება გამოხატო თქვენდამი, რომ პატივი დამდე და თქვენი ნაშრომის საზოგადოებისთვის წარდგენაზე მომიწვიეთ. ჩვენს ისტორიაში არაერთი ადამიანია, რომლის ღვაწლი ჩვენი სამშობლოსთვის თავდადება უფრო მეტ აღიარებასა და დაფასებას იმსახურებს. Მათ შორისაც განსაკუთრებულია ღირსი ალექსი სენაკელი შუშანია, გამოჩენილი სასულიერო მოღვაწე და საეკლესიო მწერალი, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ჩვენს ქვეყანაში სულიერების შენარჩუნებაში, სამონასტრო ცხოვრების განვითარებაში, ქართული ენისა და ეროვნული ფასეულობების დაცვის საქმეში. ღირსი ალექსის მოღვაწეობა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარს მოიცავს, ანუ იმ პერიოდს, როდესაც განსაკუთრებით გაძლიერდა ცარიზმის რუსიფიკაციის პოლიტიკა, ქართული ენის შეზღუდვა, მათ შორის ეკლესიებში ზოგადად ეროვნული ფასეულობების წინააღმდეგ ბრძოლა. და როგორც ჩვენ მოვისმინეთ მეუფე შიოსგან, ღირსმა ალექსიმ თავისი ცხოვრება სწორედ ეროვნული და საეკლესიო ფასეულობების დაცვას მიუძღვნა. მისი ღვაწლი არაერთი მამული შვილისთვის იქცა მისაბაზ მაგალითად და ჩვენ ამის არაერთი მაგალითი მოვისმინეთ ახლა. მე მოხარული ვარ, რომ მეუფე შიოს ეს მეცნიერული ნაშრომი ჩვენს თანამედროვეებს უკეთ გააცნობს ჩვენი ისტორიის ამ დრამატულ პერიოდს და მისი ერთ-ერთი გამორჩეული მოღვაწის, მამა ალექსი სენაკელის უდიდეს დამსახურებას ჩვენი ქვეყნის წინაშე. მეუფე შიო, კიდევ ერთხელ გილოცავ თქვენი შრომის ამ მნიშვნელოვან შედეგს, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას მოწვევისთვის და გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა.